მოგესალმებით, ეთერშია საფეხბურთო არენა და დღეიდან სწორედ ამ სახელწოდებით გავა ჩვენი საფეხბურთო მიმოხილვა. ფორმატი პრინციპში არც არაფერი შეიცვლება, იქნება ჩვეულებრივ როგორც ყოველთვის საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის მიმოხილვა, ყველა იმ მნიშვნელოვანი მოვლენის, რასაც ქართული ფეხბურთი ქვია, ასე რომ დღეს 22 დღეიდან 22 საათზე იქნება ყოველთვის ჩვენი გადაცემა და ალბათ ქართული ფეხბურთის მოყვარულები როგორც ყოველთვის მიადევნებენ თვალყურს. Ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები არმაზ მეტრეველი, გადაც ჩვენი თამაშის მთავარი რედაქტორი და დიმიტრი ბოკერია საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილების უფროსი. დაიწყო ჩემპიონატი მიუხედავად სიცხისა, უკვე ყველა ჩაერთო, გაიმართა პირველი ტურის მატჩები, საინტერესო წარიმართა. Da, ალბათ ლოგიკურიც არის, ჯერ ერთი დღეს გამოვიდა არმაზ გაზეთი და გილოცავთ გაზეთის გამოსვლას, იმედია ეს გაზეთი კიდევ ერთი იქნება ამ ქართული ფეხბურთის სამსახურში, რა თქმა უნდა გამონათქვამი არ გამომივა, აკლია ყოველ შემთხვევაში ქართულ საზოგადოებას, სულ რამდენიმე გაზეთი არის, რამდენიმე გადაცემა და ასე რომ რაც უფრო მეტი იქნება ეს უკეთესია და ალბათ დიმასთანაც გვაქვს სასაუბრო, რა ხდება გუნდებში, მოდი დიმადან დავიწყებ. Ძალიან ისეთი საუბარი იყო ჩემპიონატის წინ და საკმაოდ კაცრი იყავი თქვენ ერთ-ერთ წინა გადაცემაში, როდესაც ამბობდით, რომ ამ ეს ლიცენზირება კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს, გამკაცრდება და რა მდგომარეობაა დღეს? ლიცენზირების კუთხით, მოდი ჯერ ლიცენზირების კუთხით დავიწყო და შემდეგ კლუბებზე გადავიდეთ. ლიცენზირების კუთხით, ეხლა წინა სეზონიდან ვერაფერი ვერ შეიცვლებოდა მარტივ იმიზეზე გამო, რომ მორჩა ლიცენზირების პროცესი 1 ივნის. ეხლა ფოკუსი არის შემდეგ სეზონზე, ჩვენ ვიწყებთ მუშაობას კლუბებთან იმისთვის, რომ მათ ასე ვთქვათ, გაიგონ ამ ლიცენზირების პროცესის მნიშვნელობა, თუ როგორ წაადგენს. ეს არ არის ის, რომ რაღაცით გუნდს რაღაცას აჯარიმებ და ამისთვის უნდა განხორციელოს. ეს არის ჩვეულებრივად მიღებული, ანუ ახალი ველოსიპედი არ ჩერდება ის, როგორ უნდა იყოს სტრუქტურულად კლუბი აწყობილი, რა მინიმალურ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს საფეხბურთო კლუბი, რომ სწორედი ფუნქციონიროს და სწორედი მუშაოს. ზუსტად ამას ვითხოვთ ჩვენ ქართული კლუბებისგან და ვითხოვთ იმას, რომ ეს თვითონ შეიგზნონ, რომ ეს კარგია და ეს არ არის რაღაცა სასჯელი. ოქტომბრიდან დაიწყება ეს პროცესი და ძალიან კაცრად გაკონტროლდება. იყო ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, ვინაიდან რამოდენიმეჯერ მოხდა ისე უკვე ჩვენს რეალობაში, რომ ლიცენზიის გარეშე კლუბებმა შეძლეს ჩემპიონატში მონაწილეობა. იგივე წელს, მაგალითად, და იყო დადგა საკითხი ასე, თუნდაც ლიცენზირების განყოფილებიდან, რომ საერთოდ გჭირდება კი ეროვნული ლიცენზირება, ვართ მზად იმისთვის, რომ კლუბებს მოვთხოვოთ მსგავსი ისინი, მაგრამ ანუ ბევრი სხვადასხვა მოსაზრებისგან გამომდინარე, მაინც დასკვნა იქამდე მივედით, რომ კარგია, იმიტომ რომ მე შემიძლია გითხრათ იმ დღიდან, როცა ლიცენზირება საქართველოში შემოვიდა, საკლუბო ლიცენზირება და დაინერგა, იმ დღიდან დღემდე ძალიან დიდი პროგრესია. ადრე თუ 2-დან 3 კლუბი, ასე ვთქვათ, აგვარებდა საკითხებს, ეხლა არის სულ რამოდენიმე კლუბი ისიც, რომელიც რამოდენიმე საკითხს აგვარებს და ძალიან იშვიათად, როცა საერთოდ ვერ გადიან ამ პროცესს და საერთოდ ვერ ებმებიან ამ პროცესში. ასე რომ მე ვთვლი, რომ პროგრესი ყოველთვის დრო სჭირდება, ყოველთვის იმისთვის, რომ რაღაცა განვითარდეს, დრო ასაჭირო, ისევე როგორც ჩვენს ქვეყანაში. და მე ვთვლი, რომ აი მომავალი წლიდან თუ ამას მართლა მკაცრად ხაზი გაესმება, რომ აი ეს ესე უნდა იყოს და ესე იქნება. იცი რა, მე მგონია ეს ლევანდელი კარგი მაგალითი უნდა იყოს და მართლა ერთხელ და სამუდამოდ ან არ უნდა იყოს, ან იყოს და ყველა დაექვემდებაროს. ეხლა ზოგი გუნდი აკმაყოფილებს, ზოგი არ აკმაყოფილებს, ეს ალბათ არ უნდა იყოს. აბსოლუტურად გეთანხმები, მე თვითონ კითხავ, მკაცრად უნდა იყოს განსაზღვრული. Da, მხოლოდ იმ გუნდებს, ისინი გუნდები და ისინი უნდა მონაწილეობდნენ ჩემპიონატში, ხო, ამ ლიცენზიის მოთხოვნაში. თან ეს არ არის, ხა მე იგივედი იმასგანაც ვიცი, რომ ეს არ რაღაცა განსაკუთრებული მოთხოვნები არა. ხო, ანუ არის UEFA-ს საკლუბო ლიცენზირებისთვის აბსოლუტურად სხვა მოთხოვნებია და ეროვნული ჩემპიონატის სხვა მოთხოვნებია. რა თქმა უნდა, ხა არ არის ესეთი დიდი სხვაობა, მაგრამ საგზნობის სხვაობა არის და სავალდებულო მოთხოვნები, რაც კლუბმა უნდა შეასრულოს, ამას თუ კლუბი ვერ ასრულებს, მე საერთოდ არ მესმის, რატო აქვს პრეტენზია იმაზე, რომ ეს იყოს კლუბი. ეს არის, ამიტომ ვიძახი, რომ ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული. კიდევ ერთი კითხვა და ასევე ეს მიმულია. რეალურად სტადიონები, ხო, პირველი ტურის მატჩები იყო, ნახეთ კიდევაც. ამ დროს ძალიან მომრავლ და ხელოვნურ საფარიანი მოედნები, მაგრამ ამ დროს ბალახი ყველგან კარგია, საფარი ყველგან არაჩვეულებრივია, ჩვენიერი ამინდებია, მერე არის პრობლემა ხოლმე უკვე ნოემბრისკენ.
Dres la Gomareo, baram din Megundi, arat, arthama și obstau stadionul, tu înțelegi că mati problema, stadionul arat. Ho, ba, arie în gunde, bromule, pe samtul harul, trebuie să dobi, tu eri reben, tavian stadionul, tamașeps, magalitet, martul, smerani, an igive poti, ori eu am stadionul, nu, martul, sau arau, sau arau, septembrie, sau septembrie, bolos, atiric, cu iact, nat cu amim, pentru că moțerile, atiric, și cu un gada, uite, tavian stadionul, Rațița Anca Ichneva, e ca să hăl unul rică să teba. Asta e pot și tuiton mindoriari, ca da sare, ahali, ca te buliari. Umbrau, e ca rața, slile pe mam, adgilobriu, tuiton mortuelobis, da, se șem de gase, șem de gaci, e nura, tuiton șemogareni procesis, asta e tot, moț a strigeba, e care are elementarul, sub tobis, norme, bidațului, nu e standard, e poșum, toși, tu mă ales liga se cutunis. Ეს ორი გუნდია, ვინც ეხლა ვერ თამაშობს, ნუ სამწუხაროდ ზუგდიდ განუხურში უწევს თამაში, მაგრამ ნუ ესეც მათ საშინაო არენად ითვლება უკვე ბოლო ორი წელია. Ეხლა განუხურში ეხლა მიმდინარეობს ასე ვთქვათ შეთესვა მოედნის და მხოლოდ ეს სტადიონი, რომელიც მიღებული ამ წლევანდელი ჩემპიონატის არის მზად, დანარჩენი ყველა სტადიონი არის წყობში და მზად იმისთვის, რომ მიიღოს ეროვნული ჩემპიონატი. Ძალიან კარგი იმედი ეს რაღაც ექსცესები და ზედმეტ საუბა რაც სამწუხაროდ წინასწარში ბევრი ქონდა აღარ იქნება და ყველაფერი მოწესრიგებული იქნება. Არმას გარკვეული დროის წინ შენ მიყავდა საფეხბურთო გადაცემა პირველ არხზე, შემდეგ იყო ძალიან ხანძლივი პაუზა, საქართველოში არ ცხოვრობდი და დაბრუნდი და ისევ ჩაები ამ საქმეში. აი მაშინდელი და დღევანდელი რო შევადაროთ, აი პირველი შტაბეშტილება შენი რა არის? Დათო პირველ რიგში დიდი მადლობა მოლოცისთვის და თანამდგომისთვის, რაც გამოგვიცხადეთ იმ ახალგაზრდის გამოსვლასთან დაკავშირებით. Შედარების თვალსაზრისით ეხა ბევრი რამ, რა თქმა უნდა, სხვანაირად გამოიყურება სხვაგვარად. Ai mașini în perioada ce individualuri tu asazi tu avigo, talbat upro zlieri pe urtele bitamașe obne, nimitoro zlieri ta oba igo. Tumca, ai infrastructurii tu asa adresi, te cam artali, agar stori da hlapa rakoba, imi se sahe prom. Zogierti clubi verac, ma copile, licenzire bismo tonis, mara saerto tu asa adresi, saerto surati, me vit hodi roge te si. Ai cașta upro meti baza, upro meti movlili moedani, ha ce am trebuit să mă gălătăt. Cașu, statul șens, ce am zis, arga șens, e în scoaga nari, e acolo pe mașină. Da? Igi, e se staponi snari, stadioni, region și se cu absoluturat. E ca și lumea, s-a tot absurd, uite, și mă grab. Chat smule gunde bi mașini nu am dar nici fie ati o dehat. De ce am își problema mea cu mine? Vă mulțumesc de samu da mult gada ce. Etchel Maxo zato că beda lașam gawo că te gada ceva. Arminda da o să cheloi zgundi romelis romlis să fie bătico. Ეს რეპორტაჟი გაკეთებული, ისინი კონ ჩამოსული თბილისში, არ არის ის თბილისის გუნდი და გადავიღეთ ის კადრი, რომ როგორ იქოქება ავტობუსი და როგორ მიდის, ეს იყო თვალსაზრისით პაზიკის ტიპის ავტობუსი და ერთი 15-20 წამი როგორ წვალობდა რომ დაეკოქა მანქანა. Amito, ეხა საბედნიეროდ ეხა იმასთან შედარებით კოსმოსში. Ამ რამის შეცვლილია რა თქმა უნდა. Da, gazeti, ძირითადი აქცენტები, ეს არის სპორტული გაზეთი, მაგრამ ძირითადი აქცენტი მაინც იქნება ფეხბურთი. Ხო, ძირითადი აქცენტი ბუნებრივია, თუ იქნება ფეხბურთი, ეს არ არის მხოლოდ იმიტომ, რომ ფეხბურთის ფედერაციის გაზეთია, ისედაც ბუნებრივია ფეხბურთი არის ხო სპორტის პირველი სახეობა და მაყურებლის ინტერესი იქნება აქ ყველაფრის განმაპირობებელი. Ანუ მოთხოვნა არის ბუნებრივია ფეხბურთზე მეტი ინფორმაცია იწერებოდეს და ბუნებრივია ამიტომ ფეხბურთი იქნება მთავარი. თუმცა ბუნებრივია ორი აზრი არ არის, რა კი ეს არის სპორტული გაზეთი, ჩვენ არაულით გვერდს და სათანადო ყურადღებას დავთმობთ ოლიმპიურ სახეობებს და არაოლიმპიურ სახეობებსაც, არა ტრადიციულ ესეთ ქართულ სახეობებს. გასაგებია, მოდი ხა დავიწყოთ ალბათ უკვე მატჩების მიმოხილვა და პირველი რეპორტაჟი მე ახსენი კიდევაც თუ რატომ იყო ქობულეთიდან რეპორტაჟი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ჩვენ რომ მაქსიმალურად უფრო ბევრი ქალაქი, ბევრი რეგიონი მოვიცვათ და სადამ არ არის ჯერჯერობით საჭირო ხელოვნური განათება ვაჩვენოთ რეპორტაჟების სხვადასხვა ქალაქებიდან. დაბრუნდა ქობულეთი შუქურა ძალიან დიდი პაუზის შემდეგ უმაღლეს ლიგაში და აი სადებიუტო შეხვედრა საინტერესო იქნებოდა ნებისმიერ შემთხვევაში.
შემთხვევაში და გამოდგა კიდეც კარგი მატჩი. Ერთი იმის თქმა შეიძლება რომ სტადიონი ამხრივაც კობულეთში მშვენივრად არის მოწესრიგებულია და ყველანაირი პირობა არის. Უბრალოდ ხა ეს ჩემი პირადი აზრი ეს ამდენი ხელოვნური მოედანი რამდენად არის საჭირო, თორემ სხვა მხრივ არანაირი პრობლემა არ არის. Მას შეესაბამება შუქურა ზუგდიდი, ზუგდიდზეც მინდა დავამატო რეპორტაჟის დროსაც თქვი, ახალი ხელმძღვანელობა ყავს ზუგდიდს და იგივე გელაინალიშვილის გუნდის დირექტორის თქმით, ყველანაირად გვერდში დაუდგა ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და სულ რამდენიმე ორი კვირაც არ არის გუნდი რაც შეკრებილია და ეს ჯერჯერობით არ არის რა თქმა უნდა საკმარისი წარმატებისთვის, მაგრამ იმედია სამომავლოდ ყველაფერი კარგად იქნება. Ამ მხრივ არ ჩუქურას არ აქვს პრობლემა და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო მატჩიც ვიხილეთ. Ეროვნული ჩემპიონატის პირველი ტურის შეხვედრა ქობულეთში გაიმართა. ჩელი არენაზე უმაღლეს ლიგაში წელს გადასულმა შუქურამ ზუგდიდი მიიღო და 2-1 დაამარცხა. Მასპინძლები ზვიად მეტრეველმა 24 წუთზე დააწინაურა. მას ასისტენტობა გიორგი ჩელებაძემ გაუწია. შოთა ლომიამ მეორე ტაიმის დასაწყისში წონასწორობა ულამაზესი გოლით აღადგინა. მალე დავით ლომიამ საკუთარ საჯარიმოში ხელით ითამაშა, რისთვისაც მეორე ყვითელი ბარათი დაიმსახურა მოედნიდან გააძევეს, ხოლო პენალტი გოლად გიორგი ჩელებაძემ აქცია. კაცნაკლულმა სტუმრებმა მატჩში გარდატეხის შეტანა სცადეს, მაგრამ ვერ შეძლეს. შუქურამ კი დამსახურებულად გაიმარჯვა 2-1 და უმაღლეს ლიგაში პირველი სამი ქულა მოიპოვა. Ეს პირველი სამი ქულა, რასაც ულოცავ კიდეც შუქურას და სამივე გოლი მიუხედავად ერთი პენალტი იყო, სამივე ძალიან ეფექტური გოლი გავიდა, ნუ ეს მამამისის სტილში გაიტანა. ჩელებაძე ხოშხანერ პენალს არ უნდა უთავდეს ალბათ. Კიდევ ერთი მატჩი, რომელიც ზუსტად პარალელურად ამ დროს დაიწყო, რუსთავის მეტალურგისა და ბათუმის დინამოს შეხვედრა, კიდევ ერთი დებიუტანტი ბათუმელები ჩავიდნენ რუსთავში. რუსთავშიც ბოლო წუთამდე ფაქტურად არისო გარკვეული ბევრი რამ და იმედია მაის მოგებაც უფრო წაახალისებს გუნდის ხელმძღვანელობას, ქალაქსაც და კიდევ ტრადიციული კერა საფეხბურთო რასაც ქვია რუსთავი ისევ ისეთი იქნება. რუსთავში ეროვნული ჩემპიონატი მეტალურგისა და ბათუმის დინამოს შეხვედრით გაიხსნა. მეტოქეები სეზონს განსხვავებულ მდგომარეობაში ეგებებოდნენ. რუსთაველებმა შემადგენლობა რამდენიმე დღით ადრე შეკრიბეს. ბათუმელები კი გაცილებით უკეთეს მშვიდ და სტაბილურ გარემოში ემზადებოდნენ. ამის მიუხედავად ახალგაზრდები დაკომპლექტებულმა მეტალურგმა ბათუმელებს აჯობა. რუსთაველებმა ანგარიში პირველივე მწვავე შეტევით გახსნეს. ხიზანეიშვილი ქავთარაძის სტრაფი კომბინაცია სიხარულიძემ დააგვირგვინა და მიმდინარე ეროვნულ ჩემპიონატში პირველი გოლის ავტორი გახდა. ბათუმელებმა წონასწორობა მალე აღადგინეს. ცოლთა შეცდომით სტუმართა ახალწვეულმა შონი ამისარგებლა და დინამოელებს მოგების იმედი დაუბრუნა. მატჩის მიწურულს სიხარულიძემ ბათუმელთა კარი კიდევ ერთხელ აიღო. თავარმა არბიტრმა თორნიკე გვანცელაძემ მას ხელით თამაში დაუფიქსირა. ამან მასპინძელთა უკმაყოფილება და მცირე კონფლიქტი გამოიწვია, თუმცა ინციდენტი მალე ამოიწურა. რუსთაველებმა მეორე ტაიმში მაინც გაიტანეს. კუთხურიდან მოწოდებული ბურთი კარში ქავთარაძემ გააგზავნა. მას მეკარი ალავიძე მაჯობა, მაგრამ ცნობილაძის ეფექტურ დარტყმაზე რეაგირება ვეღარ მოახერხა. მეტალურგმა კი სეზონი დამსახურებული გამარჯვებით დაიწყო 2-1. ერთი გამოსილი მეკარი ყოსბედიაშვილი გუნდში დანარჩენი სუახალგაზური ასაკის ფეხბურთელები ვართ. პირველ რიგში ახალგაზრდულმა სულისკვეთება მოიგო. თითქოს არ მოელოდა არავი ჩვენგან რომ ესე შედეგს პირველივე ტურში გავიმარჯვებდით, რადგან ორი შეიძლება ითქვას 2-3 დღის წინ დავკომპლექტით ბოლომდე. მაგრამ შევძლებით. შეუძლებელი არაფერი არ არის. ხა ამის შეუძლებას არ მივიჩნევდი ხა ნამდვილად, იმიტომ რომ ვიცოდით ბიჭებს რომ შეგვეძლო ამ თამაშს მოგება. წორმა მუშაობამ, რაც ჰქონდა 70-დებელი პერიოდი შესაბამისად წორმა მუშაობამ, წვრთნელების წორმა დაგეგმამ ტაქტიკის გამართლა ვიტყვი. შედეგიც ახეზია. ბიჭების თავდადებამ, ერთიანობამ, ახალგაზრდული გუნდი არის, მათ იციან რომ შეიძლება უსტატობა დღეს არ ყოფნის თამაშის მოსაგებად, მაგრამ უნდა იყოს ერთად და ამან ყველა ფერმა მონდომებამ გუნდი გამარჯვებამდე მიიყვანა, რასაც ულოცავ და მე დარწმუნებული ვარ, ეს ბიჭები კიდევ მოუმატებენ და წინ კიდევ იქნება გამარჯვებები. ცოტა მოულოდნელი იყო ჩვენთვის ესეთი დაწყება, ჩვენ უფრო მეც ველოდებოდით ბიჭებისგან, მაგრამ ვეცდებით რომ მაინც მე დავაბრალე რომ შეუთამაშებლობა არის და მაინც შეთამაშებული არ არის, რაღაც რგოლები არ არის შეთამაშებული ჩვენ გუნდში, იქ ცოტა გვიან დაგვემატა ჩვენ ფეხბურთელები, 3-4 ფეხბურთელი გვიან მოვიდა გუნდში, იქიდან გამომდინარე შეჯერობით კიდე ცოტა ძიების პროცესში ვართ გუნდით. ასე რომ ცოტა შეთამაშება აკლია და ვეცდებით რომ მომავალ თამაშებში უფრო გამოვასწოროთ ხარისხი თამაშის, პირველ რიგში ხარისხი თამაშის და შემადგენლობაც უკვე სტაბილურად დაიწყებს თამაში. მე ვიძლევი იმის პირობას, რომ ეს გუნდი უფრო კარგ ფეხბურთს აჩვენებს. ჩვენი მინუსი თუ შეიძლება ესე ითქვას, რომ ეს სტანდარტულებია, ყველა გოლი თითქმის სტანდარტულიდან გაგვდეს და ამაზე გვაქვს სამუშაო რა, ბიჭებს ულოცავ
განსახურებულად მოიგეს და ჩვენ ბიჭებს კიდე მადლობას ვუხდით ბრძოლისთვის და იმედია გამოვასწორებთ ყველაფერს და შემდეგ შედეგი გვექნება. Imaue dres, turi samgheze, iho, gada nacilebuli, da, imaue dres, kide verti mači ga imarta, potis kolhetma, lanchuči umas mizla, Kutaisis torpedos, da, arcis Kutaisur ferburtis, šesahe, pimdeni, horu, poloperio, čiragacik skandaluri, ganshade, bebiski ga, ketta, paktiurat, magram, pirul lui Veșe Hodra, moigo, Kutaisis torpedom, da, modina, hotrogor, muhtais, holapir. Clau neutralul moedan, zabartau sași, naușa, hodrabs, kolheti. Hotelul meu de mai campionatis pirul turșit orbedos lanchuči umas mizles. Deschid de verti, ciuni sat kevarie, imit orocneli, arodesat gunsahši, arodesat stamaši, trevantel în comare obit, stadionul Tlianataris, Tangreuli, Aravin Armodis, Aravin Arapel Sarambovs, Arvici, Rogor Cvenmici, Choris Doneze, unda Čadardes, Tenderi, dar Rodisha Dardeva, dar Aikneva, amisak mi scurși ciuni arvort. Aceea, heba, tavat mărci, gimierel tău pirate, sobit din dinare obda. Eva, zozuașvili, șegir, deputații la oreba, mehutet, odsevișe, edgot. Magram Cornadis gada cement PP am veri sargebul. Sapasuho shetavashi shoridan sicinavam da artqa, magram mekarem burti kutkhurze moigeria. Miate tsutze isev PP aktivrobda, tumsa sabolo dartqa arazusti gamodga. Or tsutchi ki angarishi gaixna. Shetavis martskhna flangze efektorad itamasha Tughushma, romlis gamchol gadatsemasats dasrabaze Kvasqvadzis kargi tamashi da shedegiani dartqma moigda. Pirvel taimis kompensirebul droshi potelta kapitani gaaktivrda. Rogonaia shoreul dartqas kutkhuri mokhva. Standardul este de gmanve gata, dar mai insmo, herhamagram, șete, vașitama, șiste, se vizdar, govis, gama, burti, arcei. Ormuns de metrut, metet, uzeki, kutai, seltau, pirate, soba, or burtiani, gata. Am gerat pe pias gata, cemit, cu erna, zemis, argel. Samus de meuret, uzem, asmin, zlob, sva, obișem, sire, bașez, lot. Ugucia, scut, hurișe, de ktavit, scuitari, aurt, kam, da, magram, i se va razusta. Samus de meuret, uzem, torbedo, mesames, gaitana. Pasfot izgam, ce oligada se mișe de gaj, burtișe, sloze, șemo, sunt schramete, sunt debutan, sunt nekeburi, asmi uvida. Romanot s-a sacral poziții, dan dart mas, gada se mișe gagete, bam, jobina, da, s-a putare gundis capitan, noc gada tot le baga umartla. Și pilot de start, pușem, beg, scuit, ariam, care izgada, dar șena sada, tunța arga bolvida. Potis colhet, colhetis, zoli sunt ori nobit gam, urce, o dată, zime, zime, zoli și gavi marjit, angari și smiu, heda, od, mai ins, i oligam, urge, bari, o da. Vibrizolept, hola tamașe, se urloța, hola cutai se sta, hola cutai se torpede, zgurșe matkeor, s-a îngamarcebat. Samco ci potele mac ide verti momente șeknes. Agram corci la vascargi gada ce bit gugușul ma veri sargebul. Dar ce în droși stop rep strafic o tășete o bișede gada angari și șes luar am din germeșe ezlu. Cum s-a cuernat zem da keburiam gada na vegar mua herhes da șeho drat sa bolod cutai se sta gamarcebat. Samit noli da sru. Sunt la Hetru, catastroful în Domarova Kunda, dar sunt hașirat, sunt lianat, muarcheia, cundis, satamașo, schema de sistem. Me, minda, hotel bușemat, cu vreun, podi și mă uha, dar unde e tamașistul, maximal luat pe ste vitroși, unde e tamașebi, pe uratu câte si jos, da, și de ghid, da, de biti de aidos. Pirul nahevari, upro pe urat, tazabulico, da, pirul nahevari, timp goni, upro sanicio tamașico, mă gram. Pirul nahevari și ce nu obicei mai upro. Cargati tamașez, da, m-am goni, hiseulatat să mă uget. Mașa se esico, picrop, pertet, cole s-a interesat, ma ci de kide verti, ma șabat, radga imarta, se sta poni guri, ia tot aguiani, ko eșe hodra, da, ola de didi angari, ci sore tam se hodra și da, pixir, da, exit noli moi, gos, se sta poni lemma. Erunul campionat este gana chlebistin schuali de tam zgausat, se sta poni tram de nime pe hburtel madatova. Sunt sa imerle smati iar opna sa debiut o matci, n-am dulat ardat obia da tribuna ze șecrebiu comax lanci cu tisburia scarci gata nili golebis pe erwerg iaciuches. Angare și meșu de cuțe gaixna. Goal e merti pasit me care imerli șultam pirispirer fășat sami tauisiani, sardali șuli panțula ia da duali gaixona. Amucanas cu un me care nu atua da gurulta zlevas daudo satave. Stumret, telemachis gan mulbași momente arconiat. Samagier zestapanele marat gaitanes, erti indeni gaapuces. Meore golic ios da meotre cuza zusti dart mit temur vongradzem gaitana. Samcu ci panțula iam sardalișulis argi pasi și irgoda taimis sabolo angarișii, samit noli da apixira. Machis meore nahevari zestapan mașe de rebit nil tem și da itzko. Tunsa samus da meate cuci sa tu zgamot suscuda da samus da mețamete ze ciancota ze cianturișului dualis combinația meotre golic da srulda. Kidev Samcuči Tedore Grigalašuma kutkhuriden chamoțodebuli burti tavit gagzavna karši. Matchis bolo tsertili 91 cudze Laša Gualiam dasva, romelmac dualis pasis shemdeg Gurias kari meekse daigo. Zmelia tsinas tsertkma imisi ro teli sezoni ese gavogzelit da 6-0 ts moulibet, magra
ყველანაირად ვეცდებით, რომ შედეგს მივახციოთ და რა თქმა უნდა, ჩემპიონობისთვის ვიბრძოლებთ ისევ და ანუ რა ცვლილებები იქნება, როგორი იქნება, რანაირად იქნება, ჯერ არავინ არაფერი არ უცით. Ну, რა თქმა უნდა, ხა რო ეს ყველაფერი რაც მოხდა კლუბში არ არის სახარბიელო და ყველამ კარგად ვიცით რაც მოხდა და აუ ვეცდებით ყველანაირად რომ ეს წარმატება გავაგრძელოთ. სასიხარულო და კარგია რომ პირველ თამაშს გუნდი სტარტის ასეთ კარგ სტარტს იღებს 6 გოლს გაიტანს და დამაჯერებელი თამაშით დამაჯერებელი ანგარიშით მოიგებს და უშუალოდ რაც შეეხება მზადებას ყველამ იცით რომ შეკრება ნაყოფიერად გავიარეთ ავსტრიაში ნუ შემდეგ იყო წარუმატებელი თამაშის ნავის პარტაქსთან უფას თასზე და ამის შემდეგ იყო გარკვეული პრობლემები, გუნდი დატოვა რამოდენიმე ფეხბურთელმა, მაგრამ ამით არაფერი არ შეცვლა ისეთი, ყველა ფეხბურთელმა თავიანთი გზა მონახა და აქ ბიჭები ვინც დარჩნენ გუნდში, დიდი იმედი გვაქვს ამ ბიჭებს, ეს ბიჭები თავიდანაც ყავდა შერჩეული ამ სეზონისთვის და უეფასთვისაც და ამიტომ არაფერი ისეთი გარკვეული პრობლემები არ შექმნილა. პირველ რიგში მოწინააღმდეგე გუნდს მიულოცა გამარჯვებას. იცით ალბათ რომ ძალიან გვიან შეიკრიბა ლანჩხუთის გორია და ფაქტიურად ახალი გუნდია და შენების პროცესია გარკვეულ ფეხბურთელებთან აწარმოებთ ისე მოლაპარაკებას. და გუნდის მიზანი უმაღლეს ლიგაში ადგილის დამკვიდრებაა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გაძლიერებას ვაპირებთ და ჩვენ გულშემატკივარს იმედს არ გაუცხრიებთ. Машас ეს იყო შაბათს გამართული მატჩები და მინდა სტუმრებსაც ვკითხო, არმაც რამდენად იმოქმედა შენი აზრით ევროთასებზე წარუმატებლობა ამ ქართულ გუნდებზე წელს ბოლო პერიოდიდან გამომდინარე ყველაზე ადრე დაასრულეს გამოსვლა. რა გითხრა რა თქო ესე იგი ჩიხურას თამაში იყო ალბათ ნუ ეხა ერთადერთი რომელიც შეიძლება ჩაითოლოს მიუხედავად იმისა რომ წააგეს ვერ გავიდნენ ხა ვერ გადაлахეს ეს ბარიერი მაინც შეიძლება ალბათ დამაკვა ყოფილიყოს ჩაითოლოს არა ზესტაფონისგან ბუნებრივია ყველა მეცველოდით არაფერი რო არ თქვათ დინამოზე ასევე ბოლნისზე პრინციპში ისეთი გუნდი არის გამოცდილი და ხო შემაგილობი იმედი კი ასე რომ რა ვიცი აი ძალიან ვერ ვიტყვი რომ ძალიან მოულოდნელი იყო მაგრამ ნუ არ დამთავრდა ისე როგორც ალბათ ველოდით რა რო დამთავრდებოდა არავინ არაოდე ხა ფინალურ ეტაპზე გასვლას მაგრამ ხა უკეთეს თამაშს არა ეხა უბრალოდ იყო რაღაცა ყოველ შემთხვევაში კლუბების ხელმძღვანელს ჰქონდათ ამბიცია რომ ჯგუფურ ეტაპზეც იყოს საუბარი და ხო ეგ ის მომენტია როგორც ჩანს რომ როცა შენი ამბიცია და შენი შესაძლებლობები არ ემთხვევა სამწუხაროდ რა თორე ეხა აქტობესთან გამანადგურებელი წაგების შემდეგ ეხა მე არ ვიცი ხა რა შეიძლება და მიზეზი ზებნა მე მგონია უკვე უადგილოდ გადაბერ თქო ხო ალბათ იმიტომ რომ ძალიან თვალში საცემი იყო ის რომ აი სამწუხაროდ ხა რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ რომ აი ყაზახური და აზერბაიჯანული უკვე აზერბაიჯანული გუნდებიც კი უკვე ისეთ სერიოზულ ჩვენთვის ანგარიშ გასაწევ კი არა და უკვე უხერხულდა რთულ მეტოქებად მოიაზრებიან და მე მგონი რაღაც უნდა გაკეთდეს რა იგივე მე ძალიან დიდი იმედი მაქვს მაგალითად იგივე ზესტაფონის იგივე დინამოსი ხა გოგიჩაიშვილი მოვიდა ბევრი რაღაც შეიცვალა ზესტაფონში ხა გია არის გეგუჩაძე და ყველა მიცის მისი კვალიფიკაცია და მაინც მგონია რომ აი რამდენი კონკურენცია უნდა გაძლიერდეს გამძახდეს ხო აი ხა ამ ხა ჩვენ იგივე თემას უნდა ვისაუბროთ და ამ გუნდების გაზდა აი 16 გუნდიანის გამოიწვია ის თან ამ წარუმატებლობამ რომ ზესტაფონის და დინამოს ხელმძღვანელობამ რაღაცა ერთიანად ხა შეთანხმებულად შეიძლება არ გაუკეთებიათ მაგრამ ერთი და იგივე გააკეთეს შეამცირეს კლუბის ბიუჯეტი და ის მაღალ ანაზღაურებადი ფეხბურთელები ელემენტარულად გუნდიდან გაუშვეს და იცი ამ ინტერესებს რა კავშირში არის იმის რაოდენობის გაზდასთან. არა, იქ პირდაპირ იყო ორივეს ინტერვიუ, ორივეს ხელმძღვანელის. მე ვერ გავიგიანო ლოგიკაშიც ვერ ჩავსვია, ანუ რა კავშირშია გუნდების რაოდენობის გაზდა მაგალითად AMM-ის კლუბის ბიუჯეტთან. კლუბის ხო ან სელექციის არა კონკურენტიანი გარემო, აი ზუსტად ეს ფრაზა იყო. ნახსენები დინამოს ხელმძღვანელობის ხრიდან. ანუ 12 ეს 4 გუნდი რომელიც დაემატა უფრო სუსტია ვიდრე დანარჩენი 10 მანუ ზესტაფონის დინამოს გარდა. ხო, ეხა ეს ის იგივე თემა არის. ყოველთვის ეს 16 გუნდიანი რამდენად სწორი გაწყვეტილება იყო? ხო, არა, ამაზე არ ვლაპარაკობ, უბრალოდ ამასთან რა კავშირშია? რამდენად სწორი იყო გაწყვეტილება, ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ და იმის პლუსები ჩამოთვალოთ და მინუსები, მაგრამ ის რომ სიტყვაზე დინამო და ზესტაფონი გამოვარდნენ იქიდან მიიღეს შესაძლებლობის გადაწყვეტილება, რომ უნდა გადახალისდეს სელექცია სხვანაირად წაიყვანონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა კავშირშია იმასთან? რამდენი გუნდი არის? ხო, ეს საინტერესოა მათი არგუმენტის მოსმენა, იმიტომ რომ მეც ნამდვილად ვერ ხედავ, ხო, პირდაპირ კავშირს
გუნდის ბიუჯეტსა და გუნდების რაოდენობას შორის უმაღლეს ლიგაში. Ეხლა 10 გუნდიან ჩემპიონატში თუ მჭირდება ვთქვა რომელიმე ძვირა დანაზღვრა რაგვარი იყო ეს ჩეხი ფეხბურთელის დოსოუდილი მაგალითად 16 გუნდიანში რატო არ მჭირდება? Ნუ აქ გუნდიანში ეს რაოდენობაშიც დიდი სულება არ არის. ხო. Ანუ საინტერესოა უბრალოდ მათი არგუმენტი. ესე არა არგუმენტია ის რომ გუნდის გახალგაზრდავება და რაღაც საომალო პერსპექტივაზე ეს გასაკვირებელი ეს უნდა მოხდეს 12 გუნდიანში, 14-ში, 16-ში, 20-ში ეს უნდა იყოს პროცესია. Ой, დღევანდელი ხა, დღევანდელი არსებული ინფორმაციით ის სახელმწიფო დახმარება იქნება. Ჯერ არ მიუღებია. მე არც მე პირველად ეხა კენჭისყრაც ჩავატარე, საერთოდ რომ შევკრიბე გუნდები და მათთან რომ წავიყვანე საუბარი, მე ეს უთხარი რომ ყველამ უნდა მიხედოს თავის თავს, რა თქმა უნდა, თუ იქნება სახელმწიფო დაფინანსება, თუ იქნება ეს ბონუსად რაღაც, არ ვიცი, დახმარება სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირება კლუბებს. ძალიან კარგი. ხო, არ იქნება ცუდი, რა თქმა უნდა, და მაგრამ არ შეიძლება რომ კლუბი იყოს დამოკიდებული აი ამ ჯერ დაუმტკიცებელ არანაირად ხელმოწერილ რაღაცა თანხაზე, რა ის რო იქნება მე მე ამას ვიზამ. იმიტომ რომ ეხა კი ეხა ლაპარაკობდი ჩვენ იმის დროს პრობლემა იყო ადგილობრივი არჩევნები, იმიტომ იყო პრობლემა, რომ ჯერ არავინ არ იცოდა ვინ გამარჯვებდა იქ, შემდეგ რომ მოვიდოდა რას გადაწყვიტავდა და ამიტომ ყველა კლუბი იყო გაურკვევლობაში. ეხა ეს ყველაფერი ლაგდება. მე რა ინფორმაციაც მაქვს, ყველა კლუბი ასე თუ ისე არის. არა, ეს ასკეთო სიგნალებიც არის იგივე ზუგდიძე, როდესაც საუბრობდი პირიქით, თუ ეხა კლუბის ხელმძღვანელობის შეხვედრა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და დაფინანსდება კიდეც, კიდე უფრო გაიზრდება, ასეთი საერთოდ ყოველთვის ესე ხდება. მე არ მინ არც ერთხელ არ მინახავს მუნიციპალიტეტი, რომელიც იძახის, რომ მე ფეხბურთი არ მინდა. ხო, იმიტომ რომ ეს არის ხო, წამგებიანი აცხადება, თუნდაც პოპულარული სპორტი არის, რომელიც იმ ნებისმიერ ადგილას მინდაში რას გულისხმობ, ეს არის რაკეთდება, ხო, აი ზუსტად ერთი ეგ ის ამბობს ის ერთია და რეალურად რამდენი ეხმარება ფეხბურთს თავისი ინიციატივით რამდენი ეხმარება და როგორ ეხმარება, ხო, აბსოლუტურად ვიზიარებ მე იმ შეხედულებას, რომ ეს აი ეს უნდა იყოს რაღაცა დამატებითი წყარო, ხო, ბუნებრივია, რომ სულ სხვა ხო, თორე ამითი გუნდი არსებობს, მაშინ ჩვენ საუბრობთ ზეღარ, რომ ეს შეიძლება იყოს იგივე, ვთქვათ, ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოხმარდეს ეს ნახა. რასაკვირველია. მიზნობრივი დახმარება. არა, როდესაც სახელმწიფო გუნდებს ფულს გამოუყოფს, იქ თავისთავად პასუხიც იქნება მოთხოვნილ, რაში უნდა დაიხარჯოს ეს ნახა და რაში უნდა დახარჯოს. არის გაწერილი კონკრეტულად. არა, უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში. იქ ბევრი სხვადასხვა ვარიანტი იყო ამ სახელმწიფო პროგრამის, მე რამდენადაც ვიყავი ხა ჩართული და რამდენადაც საქმის კურსში ვარ. იყო ისეთიც, რომელშიც გაწერილი იყო, მაგრამ ისე იყო ისეთიც, სადაც მაგალითად ხელფასზეც იყო სიტყვაზე და როგორ ხო. ხელფასების ხელფასზეც. ანუ მე ვთვლი, რომ ხელფასი ამფული და რომ დარიგდეს ხა არასწორი იქნება, იმიტომ რომ უბრალოდ იმიტომ არა, რომ ეს საბოლოო ჯამში შენ არაფერს არ მოგიტანს და თუ გავითარეს დამთავრდება ეს კონტრაქტი და კონკრეტული მიმართულებები უნდა გავავითაროთ, მე თუ მკითხავ, თუნდაც მედიცინის კუთხით, თუნდაც ინფრასტრუქტურის კუთხით, სტრუქტურულად, საკადრო, ანუ ვის ამის აზრი ხო ის იყო, თუნდაც 3 წლიანი თუ 5 წლიანი იქნებოდა პროგრამა და იმ 5 წელიწადში ეს კონკრეტული გუნდი გამხდარიყო სასურველი ნებისმიერ ინვესტორისთვის და აქ ნოლიდან აღარ იქნებოდა ყველაფერი, იქ გამზადებული იქნებოდა რაღაც ძალიან ბევრი რაღაც და შემდეგ მივიდოდა, თორემ ეხა იგივე ეს 6-თვიანი გუნდები ადრეც იყო და ეხაც არის და აზრი ფეხბურთოს უმთავრდება კონტრაქტი, მიდის და ის თანხა არის თავიდან ბოლომდე გადაყრილი. ხო, რასაკვირველია, ხა მე მიჭირს ამ თემაზე საუბარი, რადგან არ ვიცი, ესე იგი მოთხოვნა როგორი იქნება სახელმწიფოსი, ანუ რაში უნდა დაიხარჯოს. თუ ეს მე დიდი იმედი მაქვს, ეს არ იქნება ხელფასზე, იმიტომ რომ სწორად აღნიშნა, რატო როდესაც ეს ინფრასტრუქტურულ პროექტებში წავა, ან იგივე სამედიცინო კუთხით, თქვათ, სპორტული მედიცინის გაჯანსაღების ან განვითარების თვალსაზრისით, ის რჩება ის არეაბილიტაციო ცენტრი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა, სტადიონები, ბაზები და ხელფასი, ბუნებრივია, ეს არის ხარს გატანებული. კარგით, მოდი გადავიდეთ ისე ტურის შეხვედრაზე. კვირას გუში 3 მატჩი გაიმართა გორის დილა სპარტაკი, ძალიან საინტერესო იყო. ფაქტობრივად ახალი გუნდებია და ჩვენთვის კი არა, ნებისმიერი გულშემატკივრისთვის სიახლე არის ძალიან ბევრი გუნდში. დილაც პრაქტიკულად ახალი შეკრებილი, ახალგაზრდა მთავარი მწვრთნელი და საინტერესო მატჩი გამოდგა. დილამ ჩემპიონატის სპარტაკთან გამარჯვებით დაიწყო. გორელებმა ცხინვალელებს თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე უმასპინძლეს. გორელთა დამრიგებელი 25 წლის უჩა სოსიაშვილი უმაღლეს ლიგაში სადებიუტო შეხვედრას ატარებდა. მისი გუნდის სასარგებლოდ უნდა ითქვას, რომ აგრესიულად და დამაჯერებლად ითამაშა. ანგარიში მასპინძლებმა 20-ე წუთზე გახსნეს. კუთხურიდან კვეკვესკირის მოწოდებული ბურთი კარში მოდებაძემ გააგზავნა.
Mali Angarishis gazarda Beridze sheezlo. 17 წლის თავდამსხმელი მცველებს მშვენიერი დრიბლინგით გაცნა, მაგრამ მეკარე ნადირაძემ საიმედო ითამაშა. 41 წუთზე დილამ მეორე გოლი მშვენიერი კომბინაციით გაიტანა. მოდებაძემ საჯარი მოში ბერიძე მოძებნა, შეტევა კი კვეკვესკირმა ზუსტი დარტყმით დაასრულა. დილას უპირატესობის გაზარდა მეორე ტაიმში შეეძლო. ჯაფარიძის მშვენიერი გადაცემით მოდებაძემ ვერ ისარგებლა. მას ნადირაძე მაჯობა, სეთურიძეს კი მცველმა დაასრო და სპარტაკი გადაარჩინა. Საბოლოოდ დილამ დამაჯერებლად გაიმარჯვა 2-0 და ჩემპიონატი საუცხოო განწყობით დაიწყო. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოველთვის, რა თქმა უნდა, კარგად დაწყება. მით უმეტეს დებიუტი იყო ჩემთვის გორის დილაში ოფიციალურ თამაშებში და სასიამოვნოა, რომ გოლი გავიტანე, საგოლე პასი მივეცი და ჩემი წვლილი შევიტანე ამ გამარჯვებაში. Მნიშვნელოვანი იყო კარგად დაწყება კიდევ ერთ ხელში და რავი, გორეგულ შემატკორს პირდებით, რომ თითოეულ თამაში მაქსიმუმისთვის ვიბრძოლებთ და ხშირ შემთხვევაში მივახწევთ კიდევაც. Პირველი თამაში იყო ეს და ძალიან რთული თამაში იქნებოდა, ვიცოდით, მაქსიმალურად მიმზადებოდით, რომ ყველაფერი კარგად ყოფილიყო. ბიჭების დიდი მადლობელი ვარ, რომ თავის მაქსიმუმი გააკეთეს იმ პრობლემების მიუხედავად, რაც ამ ეტაპზე კლუბში არსებობს. ჩვენი მართალია შეკვირდნენ ამ პრობლემების მოგვარებას, მაგრამ საერთო ჯამში არ არის ის ჯანსაღი სპორტული მდგომარეობა, როგორც სჭირდება ფეხბურთს და ფეხბურთის განვითარებას და წინსვლას. დიდი მადლობელი ვარ ბიჭების, რაც გააკეთეს დღევანდელ თამაშში, სამი ქულა აიღეს, გორელ გულშემატკივარი გაახარეს. ფიქრობ, რომ გუნდი უნდა გავძლიერდეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არ არის ეს გუნდი, რომელსაც ვთქვათ, მე ფიქრობ და ხელმძღვანელობა ფიქრობს, ამიტომ ბევრი გვაქვს სამუშაო, ისე რომ თვითონ ფეხბურთელებიც უნდა დაფიქრდნენ იმაში, თუ ადვილი არ არის უმაღლეს გაში თამაში. ყველა ფეხბურთელი უნდა დაიხარჯოს ბოლომდე. Როცა ბოლომდე არ დაიხარჯები, თამაშიც ვერ მოიგებ. შემოთამაშებლობაც გვეწყობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფეხბურთელი წავიდა ჩვენგან და ძალიან ბევრი ახალი ფეხბურთელი დავიმატეთ. გორის დილა ახლა გამოცდილი ფეხბურთელებითაა დაკომპლექტებული და ერთ-ერთი ძლიერი გუნდია ჩემპიონატში და მე მგონი მათთან წაგება, ახლა რა თქმა უნდა, წაგება ყოველთვის ძალიან ცუდია და წარმოუდგენელია ჩვენთვის. ჩვენ შეცდომებს რა თქმა უნდა გამოვასწორებთ და შემდეგ თამაშებში უკეთეს თამაშს ვაჩვენებთ, ეგ უეჭველი. უბრალოდ მეტოქეც ძალიან ძლიერი ყავდა დღეს. Და სპარტაკი წელს აღარ იბრძოლებს დარჩენისთვის, ჩვენი შედეგი ზემოთ ადგილებისთვის, ჩვენი მიზანი იქნება ზემოთ ადგილებისთვის. Mașa se kide verti matchi, romeli samprediaši gai marta, martuli smerama, stare dam kalakši umas mizla, atpili si zvi Georgijas, da matchi stu marta gamur džiobit da sruba. Merani stu sezoni isev samprediaši da icko, sada smartuli lema vi Georgijas umas mizlis. Angariši meto tmete tu ze gai xna, kutkuli zgata mașeba sa džari mușča, co deba da mate kvirkvias šede gijani tavori dart mamo. Odsta meore tu ze nominalur mas mizlis gata nabrebi šansi miecat. Ბოლქვაძის მიერ შესრულებული ჯარიმის შემდეგ ბურთის ეროზიას კარის ძელს მოხვდა და მოედანი დატოვა. 34 წუთზე ვიტალთა კუთხურს კიდევ ერთი ხიფათი მოხვა. საჯარიმოში შექმნილი არეულობის შემდეგ ბურთი დავლა შელიძეს მიუვიდა, რომლის დარტყმულიც მამალაძე მოიგერია. დამატებაზე კი მანვე გეთიაშვილსაც არ გაატანინა და საბოლოოდ მომენტი განიმუხა. სამ წუთში სტუმრებმა გატანა მაინც შეძლეს. მაღალი ბურთისთვის ბრძოლა მოედნის ცენტრში ლობჯანიძე მოიგო. კვირკვიამ კი მეტოქეს ისტრაფეში დაჯაბრა და დუბლი გაიფორა. Პირველი ტური იყო და ძალიან ძნელი თამაში იყო. რავი, გამოვედით გუნდი ვი ჯორჯია და მოვიგეთ, ყველაფერი გავაკეთე და რა შეეხება ჩემ გოლს, რავი, ძალიან გახარებული ვარ და ორი გოლი გავიტანე. მეორე ტაიმის დებიუტში გატანა შეეძლო მერანსაც, მაგრამ გეგიას ჩაწოდებას შულაიას თავური მოხვა, რომლის შემდეგაც ბურთი პირდაპირ მეკარეს მიუვიდა. თავისი შანსი ვერ გამოიყენა დადიანმაც, რომელსაც ანგარიშის გაზრდა ზედიზედ ორჯერ შეეძლო. Მაგრამ ჯერ ლობჯანიძის გადაცემა ვერ გამოიყენა, შემდეგ კი ღიბრაძის აქტიურობა შედეგიანი დარტყმით ვერ დაასრულა. დარჩენილ დროში მერანი ცდილობდა, მაგრამ ანგარიში აღარ შესულა და ზურა ბერიძის გუნდმა პირველი სამი ქულა ჩაიწერა. ველოდით, რომ სადაც დაძაბული თამაში იქნებოდა, თუმცა აი ჩვენ ვერ ვითამაში და წავაგეთ ლოგიკურად რა. ძალიან ცუდად ვითამაში, მაგრამ ფაქტობრივად მოყოლები არა ვარ, თუმცა პირველი თამაში იყო და დაძაბულობა იყო და გავაანალიზებ შეცდომებს და მოასწროთ რომ მარტვილელთათვის კი სასიამოვნო სიახლე ის არის, რომ სექტემბრის ბოლოდან მერანი საშინაო შეხვედრებს საკუთარ ქალაქში გამართავს. მარტვილის სტადიონზე სამუშაოები ამჟამადაც მიმდინარეობს და როგორც კლუბში ამბობენ 25 სექტემბერს, ანუ ჭყონდიდობას ხელოვნურ საფარიანი მოედანი მზად იქნება. Როგორც გავიგეთ, 25 სექტემბერს იქნება მზად სტადიონი და ძალიან კარგიც არის, რადგანაც საკუთარი გულშემატკივრის წინაშე თამაში ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთი მატჩი, რომელიც ბევრი საზრით ტურის ცენტრალურ შეხვედრად იყო მიჩნეული, ეს არის დინამოს სამტრედია. დინამოს მიმართ და დინამოს ირგვლივ ყოველთვის მაინც განსაკუთრებული აჟიოტაჟია და მიცვლებები, რაც მოხდა, ძალიან საინტერესო რამ იყო და ჩვენ ნაწილობრივ შევეხეთ კიდეც არმაზ და აი ეს
გადაწყვეტილებამდე მივიდა კლუბის ხელმძღვანელობამ, ჯობია ახალგაზრდებს მიეცეთ შანსი. Ai am etapă de simartă de gitară, tu mă vei salme, am gata cu atile, ba simt eu, ibs tahar, ați sta de aihar, ce am pe butele, bis, nu, a garda alba, te la oris, e ca mă, oul tu se garșe, e libor, 8% la prășie, ta mă bude, ho. Halorias, ca și o bază tu are, sa acum mă gata tu pro adrega ușor, libor, ia sus almița, asul, cu da, ta mă șeau, pus, po care e rocul, ca e gzele bine, pro magali, domnul campionat. Tumca, eset, eha picru, pamet abze arari se, cudi gada scotile, ba, mi-am curzel la dieni perspectivit, și ele beha cels, da, aici a gros gundi, am gada scotile bizgam, și de gis, bih cel, istoasa zrisit mara. O e saca ma tu, da, aici a gros. Ho, tu ara, da, mert fac nasul, ar da, aici a gros. Bun, e privia, da, tani, ha, da, didi interese tu el de bie, ghive, gogi ceai șulis, mușa obas, ho, eha. Cargerul șansei mie, ca, am fi la șansei, tu vei să zina usul, da, nici nu da, bun, e vreo, e la arma te vei susuru, e ta, coma, e ta, ușe, mat, e urt. Ho, da, asta interesa, e knebe, da, aici a greba, urt, cât mă gramez nici ieri pe urtele, mi-am goni, au zis că campionat, ce mi s-a zis, cum că și-am pirul, m-a tam, aș mă zgam, care e scola peri, din nou mai stau pe urte, ceva. Nahut, nahut, mi dam Gerald Desrom, es Dinamos Isahalgazda pe Gurtelebi, Romelic Echla Birtuat, Jamoi Kriba, Kaha Gogicia Ișulma, Sakmari Si Kneba, Imisat Isrom, Mati Bzolon, campionul titlului Sakmari. Santra Diaz, Karga Daic, Santra Diaz, Zelen Sain Interese Gundi, Akac, Urot, Zogi pe Gurteli, Uri Sami Drita Dremiuida. Ce e tana ce ule brivaris? Hosa transfero Panjara, Oza Tertmeta, Augustom Deda, Epicrop Zelen Beurgunde și Gerki de Vikneba, Sudebebi, Zogi Daimate, Zogi pe Gurteli. Și Hurden Daimate, Sramodeni, pe Gurteli, Gabedeva. Itama și Gida, Gide, Gabedeva, Datuna și Mașe, Spaze și Movine, Neha. Zan Sain Interese, Ahuchabat, practic, la Tistama și Sam pe Gurteli, Europis Liga, da, Ukoi Ahagunci, Itama. Eseț, nu știu, tan o la perihte, ba magram. Și asta zile belia, mă duc nahop, din amus antre de si ujete, da, și mne gamnul tot sau bar. Din amu are naza sa cartelus od da mei oxe eronului campionat, este pierdul turism, ciga i marta. Romacis din amu antre de asuma smizla da ca și logice ai spus oficial, sa da biuto și ahodra și orit noli ga i marta. Și ahodra și dați ca om de campionat, sa zei moga, și mne din amu alta capitan specialul Rigil Dogadaeța. Ასპინძელთა ერთადერთი ლეგიონერი ფეხბურთის ფედერაციის მიერ ჩატარებული გამოკითხვით გასული სეზონის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. თამაშის პირველი ტაიმი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა. ანგარიშის გახსნა ორივე გუნდს შეეძლო. პავლიაშვილის დარტმული მიგინეიშვილმა მოიგერია. 26 წუთზე არ გაუმართლა დინამოელებს და შედეგად პირველი ტაიმი უბოლოდ დასრულდა. მეორე ნახევარში ორივე გუნდმა ტემპს მოუმატა. პირველივე წუთზე გოლის გატანის შანსი სანტრე დიას ჰქონდა. Tumsa burti cars de dimanzele tasta. Umarles liga și da brune bulis tumra bișemat din loba și debiut ich condat ramde nimet gresin Europis liga ze saci care is mai surit muas pare ze gabe da vasa da datu noi șus. Kelasana iem orive matkani moi dan ze tamași sme ore taim și gama ipan. Ormut sta mai tormete tu ze dinamo mangare și gaxna. Tavi gasul se zomni sau că super curtel ma ciscom gama ici. Efecturii o me ore goli, romelic Gheorghi Paruna și ma samus da mai tot mate tu ze gaitana. Dinamo Alta cu Sahi Patu Agmuchta Machis Bolot Utebi. Santra Dile ZZ Orșem Hova și Argau Mărtla. Cer Grigol Dolizon Zlera Dart, așa rău cu Tхеși Magram Burti Mizan Sasta. Și în dechistul Mărta Kide Vert Mahalto Om Gheorghi Gabedavom Ahlo Manzil Dan Burti Karska Daci. Unde nu și-a hotărât Dinamo Sion Tanga Mărta Scholo Santra Dia Vid Georgia Stau Piris Burta. Ze campionatis țin muhta, amati damate ba, care ischi de șetama și abis problema. Magram eu picrob, am contingentit, sruliat realul iarob, undeva, asa cu atât arga ward nistu i sari tamașo, sa nu ca dau promagali mi znebi da isa hoseha. Tocmai unde tau sar dau idebro, au ți leblat u epas zona și muhtebi, tum sam eu picrob, erti, sa cum au concurentul nariani gundi o leba campionat, ce ni sahit. Zalem bevrim, sulele muhta, muclehan și, ce un sarcum da droi mi se rot cu atât ragat se bita gola gebina, nu primul taim și nu vera na hagund mai se tamașir, românța ce un vithold. Meore taim și gamos tot dat tamașii, tam clienul bași tu au vizit, normal la ceat aragund mai este tamașii, pirole maci stuis, tab veți te vitru mai august de țegan, mai beau și romit, ce un isac mi se garis, și romul dat la ce eleva gamos tot dat tamașii haris. Mașa se aia siko, ucoi gușing am martul și hodra bide, și hodra dresat gai marta, turi da sruda, si eu nici o dată ci hura zda piris pire bit, am de nimeni sa atisin. Dam tau de smaci, da, bolnisem pe urtele mai, si de Mas mizlat Mihail Meshkhis sakhvelobis stadion ziarian saukhtar moedanze daamartskhis chekhura. Sakartvelos eronuli drosha Mikhail Meshkhis stadionze tsagimarta. Pirveli turis bolo dges gatamashebashi Eurotasebze naasparazovi ori gundi Sioni da chekhura chaertunen.
ერთის მხრივ წამყვანი ფეხბურთელების გუნდიდან წასვლა მიმერულ კლუბზე ცუდად იმოქმედა. მეორე მხრივ კი ბოლნისელები აშკარად უკეთ მომზადებულები და მოტივირებულები ჩანდნენ. Goli მე-19 წუთზე გავიდა. Ლობჯანიძის პასი სირაძე გამოეხმაურა და ანგარიში გახსნა. 32 წუთზე მეტოქის კარს უკვე თავად ლობჯანიძე უტევდა, მაგრამ ააცილა. Ბოლნისელებმა პირველ ტაიმში კიდევ შექმნეს რამდენიმე მომენტი, თუმცა გატანა ვეღარ შეძლეს. Მეორე ნახევარში ბევრი აღარაფერი შეცვლა. Თუ კი მომენტები იქნებოდა, ისევ ჩიხურას კართან. საფინალო სასტენამდე გოლი აღარ გასულა და სიონმა დამსახურებული 3 ქულა მოიპოვა. Საჩხერეს ჩიხურა ძალიან კარგი გუნდია, ყველამ კარგად ნახა თუ ევროპის ლიგაზე რა წარმატებულად იასპარეზა. ველოდებოდით, რომ ძალიან კარგი თამაში იქნებოდა. Да, мобилизовали ვიყავით, პირველი თამაშია, მაინც ჩვენ ცოტა დიდი პაუზა გამოგვიდა ევროპის ლიგის მერე და მაგის იმეშინო და რომ ბიჭები როგორ გადაეწყობოდნენ შუა სეზონი მოსამზადებელი კიდევ ნაყოფიერად ვერ გავიარეთ. Კიდევ ერთხელ ძალიან კარგია რომ ესეთ კარგ გუნდს მოუგეთ, თამაშითაც შეხედეთ. Მე ვთვლი რომ კიდევ შეიძლება მომენტების გამოყენება ამაზე სამუშაო გვაქვს და ალბათ დიდი სეზონია და გამოჩნდება ყველაფერი იმედი მაქვს რომ მოგება ჩემი გუნდი გააგრძელებს. Მაინც ჩვენ ვერ აღვიდგინეთ ფიზიკური კონდიციები გადამდნა და იმ თამაშის შემდეგ გეთანხმებით რომ პლუს მაგას არის რომ ფეხბურთელებმა გარკვეულმა ფეხბურთელებმა დააქტოვეს და მე ვფიქრობ რომ აი ამ გარკვეული პერიოდის განმავლობაში შემდეგ ტურებში უნდა მთელი ძალები მოვიკრიბოთ და რაღაც აღდგენით საშუალებებით უნდა რაღაც კონდიციებამდე მივიდეთ რომ თქვათ ასეთ სუსურად არ ვითამაშოთ. აი ესეთ იყო პირველი ტური, რვავე შეხვედრის ამსახველი სიუჟეტები ვნახეთ და ვფიქრობ საინტერესო დაიწყო საქართველოს 26 ეროვნული ჩემპიონატი. Ლამაზი გოლებიც ვიხილეთ, ახლა სატვინო ცხრილის შემოთავაზებას არანაირი აზრი არ აქვს პირველი, მეორე და თუნდაც მესამე ტურის შემდეგ. მოგვიანებით კი ჩვენ ისე შემოგთავაზებთ ხოლმე სატვინო მდგომარეობასა და ტურის საუკეთესო გოლებს. მეორე ზესტაფონი პირველ ძია პლუს 6 აქვს ბურთები ხო გასაგებია. მეორე ტური ასევე სამ დღეზია გაწერილი 15-16-17 აგვისტო. საინტერესო მატჩები ხა ყოველას არ ჩამოთვლი, მაგრამ ჩვენ არჩევანს შევაჩერეთ პირდაპირ რეპორტაჟი საჩხერედან, როგორც ქობულეთიდან, ასევე საჩხერედან არაზრო არ ყოფილა ჯერჯერობით პირდაპირ რეპორტაჟი და ჩიხურა ზესტაფონი. ვფიქრობ ძალიან საინტერესო დაპირისპირება იქნება. აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ სოსოს, სოსოპროვიდეს, რომელმაც თქვა, რომ უნდა ვერ მოასწრო აღდგენა თანამდებობა ფეხბურთელი წავიდა და ვფიქრობ საკუთარ მოედანზე საკუთარი გუნდი მოტკივრის წინაშე განსხვავებული გუნდი იქნება და ზესტაფონი ნახეთ კიდევაც შედეგის მიხედვით რომ რჩება ისევ და ისევ ჩემპიონატის ერთ-ერთ მთავარ ფავორიტად. დინამო სიონში ხვდება ეს მატჩი 17 აგვისტოს არის კვირას და ესეც ფიქრობ ძალიან საინტერესო დაპირისპირება იქნება სხვა ყველა მატჩიც და სანამ გაცემას დავასრულებდით ჩვენ რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ ხუჩაბაც იყო ევროპის ლიგა რაღაც ძალიან სწრაფად მივივიწყეთ წაგების შემდეგ ეს ყველაც გჩვევია ხოლმე რომ მოეგო გასაგები იქნებოდა რა მხელა აჟიოტაჟი იქნებოდა მივიდა მაყურებელი სტადიონზე უგულშემატკივრეს საჩხერის ჩიხურას მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც აზერბაიჯანული ნეფჩი რამდენადაც სამწუხარო არ უნდა იყოს ამის გმო უფრო ძლიერი აღმოჩნდა მოდი ნახოთ ეს სიუჟეტიც. Ქართული კლუბებისთვის ევრო გათამაშება დასრულდა. ბოლო იმედი საჩხერეს ჩიხურა იყო. ბაქოში დამთავრებული 0-0-ის შემდეგ გულშემატკივარი იმედოვნებდა, რომ ჩიხურა ნეფჩის დამარცხებას და ევროლიგის პლეიოფში გასვლას მოახერხებდა. სამწუხარო დესი მედი არ გამართლდა. უკვე მე-16 წუთზე ნეფჩის კამერუნელმა თავგამსხმელმა ფორმა საჯარიმოსთან ბურთი იოლად მიიღო და საჩხერელთა კარის ბადე შეარხია. ჩიხურა მალე მეორე ბურთიც გაუშვა. თავი ამჯერადაც ფორიმ გამოიჩინა, რომელმაც მცველთა უხეში შეცდომით ისარგებლა. გაბედავას გოლმა ჩიხურას მატჩის გადარჩენის იმედი დაუბრუნა. მასპინძელთა თავდამსხმელი დასარტყმელ პოზიციაზე კუჭუხიძემ გაიყვანა და მეკარე სტამენკოვიჩს შანსი არ დაუტოვა. მაგრამ ტაიმის მიწურულ საჩხერელთა კარი ისევ ფორმ აიღო, რომელმაც ჰეტრიკი შეასრულა. ჩიხურას მცველებმა ამჯერადაც ბავშვური შეცდომა დაუშვეს. თითქოს ჩიხურას ბედი გარკვეული იყო, მაგრამ საჩხერელებმა მაინც ბოლომდე იბრძოლეს. ისევ გაბედავომ გაიბრწყინა, რომელმაც ქიმაძე კუჭუხიძის სწრაფი შეტევა დააგვირგვინა.
Ami şemdek Çiğuran ramden mesagole momenti şekna. Jiga urzdart mi şemdek metokis mtsuelma burti xelit moigeria. Magram tavarma arbitrma tamash bugnarma penalti ardanishna. Realul sagole momenti samuzda meşudet sudze odikadzem şekna. Man şeteva jiga urtan gai tamashada mekaristan pirismir darcha magram burti mizdan saatsila. Çiğuras mtsdelo bis miuheda od nepçim samitori gai marjuada Euroligis playopshi damsakure bulat gavida. Baci şemdek i samcoharu ram gaxta tsnobili, Çiğura ramdenime liderma datova. Georgi Gabedao da Georgi Datunayishvili samtredeashi itamasheben. Şesazluva sva klubebshi vikhilot Georgi Rekhviashvili, Jaba Jiğauri da Giga Bečvaiats. Kho, aeset zhan saintereso-a, amitom aris, albat es moceshrigebul na iqos, tundats sakontrakto sistema, rom ese utse pheghurteli. Arta o evdez gunt se xav. Saç xeres ramden a dağ men gaza ge bieda. Cirger o bit. Xor ramden gazlere bit. Xo gunt epsat se am amiskma çe uzle beli. Yatan ramden pe urteliz bedi. Ben interesim. Tu aris çünkü tam pancar aris eseti. Ar pancar çoğu da gurte Avrupa şey. Zustati gibi vadepşi. Ki zustati gibi vadepşi. Yani çoğu le brivat xte bas. O transferi is. Nu tavu şu pala gente bize gide upros xo is. Sal deba. Nu magal tavu şu pala gente istamat eba. Ne bismir droşe uzle. Xo oktober şey çe uzle. Magram ak ai chven saubrovit mande sva problema ari municipal gundebs akt problema ro magalitet uchirt gdzelvadiani kontraktebis gapro uchirt ari ar sheuzilet imito kho byudzheti safegmuto sezonis khvaneria byudzheti khvaneria kalendarul tseli kho da ai am situatsiidan vezebt gamosavals imito ro ase fifas motkhovna ari magalitet ro აუცილებლად ფეხბურთელს მინიმუმ სეზონის ბოლომდე უნდა კონდეს კონტრაქტი კლუბთან, რომელშიც თამაშობს. ეს არის პირდაპირ იმპერატიული მოთხოვნა. აი ხა ამ ორი პრობლემის, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან შესაბამისობაში მოყვანას ვცდილობთ და იმედია რომ რაღაცა გამოსავალი იგივე მუნიციპალურ თვითმმართველობებთან ერთად, ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად უნდა მოიძებნოს ეს და რაღაცა. არა, ამიტომ არის აი 3 წლიანი თუ 5 წლიანი, როდესაც 3 წელი გაწერილი იქნება, ხო? იქ დაიდება კონტრაქტი, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. ხო, არ ვიცი ეს რაღაცა. ალბათ არც ნონსენსია, რომ მუნიციპალურ არჩევნებთან არის დაკავშირებული გუნდების დაფინანსების პრობლემა. ეხლა ნუ ალბათ არ ამგონია, რომ ეხლა ბევრ ქვეყანაში ხდებოდეს ესე და ამიტომ ეხლა ყველაფერში ესე იგი ესეთი ნოვაციები უარ ქონდეს ჩვენ, რა თქმა უნდა, აჯობებთან. არა, ამისად მართლა საჭირო, იმიტომ რომ თვითონ კლუბმაც იცის, რომ აი სიტყვაზე 3 წელი გადავეკიდი, ამისად მას 3 წელი ეს კონკრეტული თანხა რაღაცა 10, 12 თუ რაც არის, ეს თანხა არის და უნდა გაიწეროს. ამიტომ ეხლა იქ ხელფასი მისცეს ერთ წელიწადში იყო მაგალითები, ხო? დამთავრდა გუნდის ფული. ქონდა, ხა, ისიც საინტერესოა, ევროთასებზე მონაწილე გუნდის მთავარი მწვრთნელი იგივე ლადომა თქვა პირდაპირ ეთქვი გუნდულმა, რომ მათ არ ქონდათ გათვლილი ის, რომ ევროთასებზე გავიდნენ. ჩემპიონის ფული ქონდა გუნდს, ყველაფერი მოსამზადოთ, მაგრამ არ ქონდა. ესეც ახლიდან საძიებელი გახდა ეს თანხა, მაგრამ ეს აღარ უნდა მოხდეს უბრალოდ ასეთი რაღაცა და ნუ ალბათ უფრო მეტი უნდა გამოყოს მუნიციპალურმა გამოსავალი ამით ის არის, რომ ხუმრობთ, რა თქმა უნდა, უფრო რაღაცა ძლევადიანი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იყოს ელემენტარულად გაწერილი და ხა რაზე ჩვესაობთ, იგივე თემას უბრუნდებით, მაგრამ ეს არ უნდა იყოს უბრალოდ, რომ არმაზ მეტრეველი მოიყვანოთ და მივცეთ ერთიანად რაღაცა გარკვეული თანხა და მეერე ვეძებოთ რომ დიმიტრი ბოკერიას ხელფასის წეფული არ გვაქვს და მეტი აღარ დამჭა და იქ სტადიონი ხა თუ არ გაკეთდა ინფრასტრუქტურა ხო ეს გუნდი სასურველი ინვესტორისთვის ვერ გახდება ვერაზროს რადგანაც ხა ძალიან ხშირად არის ხშირად კი არა საჭიროა ელემენტარული რაღაც ბაზა იმისათვის რომ გუნდს პატრონი გამოუჩნდეს და ძალიან ძნელია რეალობა დავინახეთ ეხლა რაც იყო ნეფჩისთან არმაზ ესე აი ხა რეცეპტის გამოწერა ძალიან ძნელია, მაგრამ აი გამოსავალი რა უნდა იყოს, რომ ნეფჩისთან ფავორიტი არ იყოს აზერბაიჯანული გუნდი ქართულ გუნდებთან. დათო, არაფერი რა, ესე იგი, ველოსიპედ ჩვენ ვერ გამოვიგონებთ, ბუნებრივია, ეხა ეს კითხვა, რომელიც ჩვენ დასვი იბადება ბუნებრივად რა, იმიტომ რომ ჩვენ ის თაობა ვართ, რომლებიც გავიზარდეთ სულ სხვა ამბიციაზე. სულ სხვა მოლოდინები გვაქვს, ეხა ბუნებრივია, ინერციით გრძელდება და ამიტომ ეხა ერთადერთი გზა ის არის რომ კონკურენცია ამაყდეს რა. ეროვნულ ჩემპიონატში ეხა სხვა გზა არ არის რა და ეხა როდესაც საუბრობენ თქვა 16 თუ 12 გუნდზე თუ იმაზე აქ
ძალიან ისეთი ის არის რა საუბარი. Არა კრიჭაში ჩადგომის კუთხით, არამედ ძალიან პროფესიულ დონეზე არის საუბარი რა, იმიტომ რომ ამას ბუნებრივი ახლა არ შეიძლება რომ ყველაფერს კონდეს მარტო დადებითი რაღაცა ექნება. Ვარ აქ ასაწონი და დასაწონი იყო და მე პირადად როგორც გულშემატკი ვარი, მე ვემხრობი ამ შემთხვევაში, მიხედავთ ცოტა მეტი იქნება სუსტი გუნდი. Სამაგეროთ ინფრასტრუქტურა იშლება, გეოგრაფია იშლება და ადგილობრივ დონეზე მოთამაშე ფეხბურთელებს ეძლევა შანსი, რომ თავი გამოიჩინონ. ეხა ჩვენ ლაპარაკობდით უმაღლესი ლიგის გუნდების დეფიციტზე და ხო წარმოგიდგენთ პირველ ლიგაში ეხა როგორი სიტუაცია, ამიტომ თუ არ არის გუნდი უმაღლეს ლიგაში, რეალურად რეგიონებში იმას ნაკლები ყურადღება ექცევა რა და ამიტომ მე მომხრე ვარ პირადად, რომ რაც შეიძლება მეტი გუნდი იყოს რა. Ну, არ ვიცი ხა. Ара, ხა რესურსის კუთხითაც ახლა შეედარო ხა ბაქოს ნევჩი და საჭიროებში ხო სულ სხვა სხვა. Რამდენი იქნება და ახლობეთ ბოდიში მაგ გაწყვეტილებ, აი, უბრალოდ ჩენას ვაგზელებ ბიუჯეტში სხვაობა. Ну, ალბათ 10 მაგი იქნება. Да, ახლობეთ. Ра, ну, минимум сумбов მე და მით უმეტეს იმას შეუძლია, რომ რამდენი ადგილობრივი თამაშობდა ხა. Сами. ძირითაჩი თამაშობდა 3, ჩვენთან თამაშობდა 11-ვე. ხო, ჩვენ ქართველი თამაშობდა. ქართველი ფეხბურთელი, ხო და მე თუ მკითხავ ახლა ესე რა თქმა უნდა იქ დაცვის არაორგანიზებულობა რამოდენიმე შემთხვევაში მით უმეტეს პირველ ტაიმში მოიტანა ეს შედეგი, მაგრამ იგივე გასვლაზეც იომა ჩიხურამ და ქონდა შანსი იმისა, რომ ასე ვთქვათ, რაღაც შედეგისთვის მიიღწია, მაგრამ ისე უნდა ვთქვათ, რომ როცა ამ ხელა სხვაობა არის დღევანდელ ფეხბურთში, ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახლა ამას. და როგორი ფეხბურთელები ყავს გუნდში. აი, იქაც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების ასე ვთქვათ, ხარჯზე განვითარდა საკლუბო ფეხბურთი, ხო? არა მხოლოდ მოწეული ფეხბურთი, ის მოწეული ფეხბურთელიც იმითო ჩადის, ინფრასტრუქტურა რო უკეთესია, სპონსორიც უფრო ხალისიანად მიიღო. ჯერ ხალხასუხტი ამერბე. უნებრივია მე რა ის. მაღალი ხალხასები აქვს, საკმაოდ მაღალი ხალხასები. იგი ისევე როგორც მოთ ისევე აქტობერში, მე თვითონ დელეგატად ვიყავი აქტობერს და წაუვას თამაშზე, უკვე დინამოს რო გამოაგდეს მას მერე და ჯერ ესეთი აქტობერს წაუა იყო აბსოლუტურად თანაბარი თამაში, ჯობდა ეს აქტობე. მერე ყაზახეთში გამართული. ყაზახეთში, ხო. და ზოგადად რომ ნახე ხო რამდენი ფული ხარჯება იმ გუნდში, რა თქმა უნდა, იმათ დინამოში ხარჯება ხა ფული, ვერ დაუკარგავთ ბატონ რომას მის ინვესტიციას ნამდვილად, მაგრამ ანუ ბევრად უფრო მაღალი ხალხი ხო უბრალოდ აქტოპი არ არის ამოვარდნილ ლიგ საერთო იმიდან რომ ყველგან იხარჯება და აქ დინამო და ზესტაფონი ცოტა განსხვავდება ამ ყველაფრით და ხო აქტოპი 2-2 სახში თამაშია 2-1 ნიუანსია რაც ჩვენი ფეხბურთის განვითარებას ასე ვთქვათ აფერხებს თუნდაც რესურსის ნაკლებობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არ ჩამოვთვლი ყველაფერს მაგრამ ანუ ეს რაღაცა კომპლექსურად უნდა მოხდეს ისევე როგორც ქვეყნის განვითარებასთან ერთად უნდა მოხდეს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან და მაი ჩემპიონატს რო დაუბრუნდეთ, ეხა ძალიან ძნელია, პირველი ტურის კი არა, ნახევარ ჩემპიონატის შემდეგაც თან ჩვენთან მით უმეტეს რაიმე პროგნოზის გაკეთება, მაგრამ აი როგორ მიგაჩნია, შენ ხარ თავიდან ბოლომდე იქნები ჩართული, თუნდაც გაზეთიდან გამომდინარე, აი რაღაც ისეთი შეხედულება თუ გაქვს, რომ ვინ იქნება ფავორიტი მიმდინარე ჩემპიონატში. და რა თქმა უნდა, ეხლა მე სიმართლე გითხრათ, ეხა უნდა ნახო ყველა გუნდი, რო შეგექმნას წარმოქმნა რამდენიმე თამაში, რამდენიმე ტური, ბუნებრივი ეხა სხვა შემთხვევაში იქნება არაპროფესიული, არასერიოზული და არ იქნება სრული, როდესაც სრული სურათი არ აგაქვს. ვერაფერს ვერ იტყვით. ეხა სტერეოტიპული წარმოქმნით, რა თქმა უნდა, დინამო და ზესტაფონი მიმაჩნია, აი რო იქნება, თუმცა ძალიან მინდა რომ 3-4 გუნდი გამოჩდეს რა, ისეთი რომელიც აი რეალურად იბრძოლებს რა ჩემპიონატში. ხო, ყველა ადგილისთვის უბრძოლა იყოს, კარგი იქნებოდა. ხო, ამიტომაც არის ხა ის ერთ-ერთი პროექტი იყო, რომ რაღაც ეს თანხები გადანაწილდეს დაგროვილი ქულების მიხედვით. ეს არის ძალიან კარგი, რა უბრალოდ ხა. მე-7 და მე-8 ადგილს შორის შეიძლება არანაირი სხვაობა არ იყოს ზოგადად, მაგრამ როიცი რომ ხო, როიცი რომ მე-7 ადგილისათვის თანხით რაღაც გარკვეული მეტი შეკვდება, მაშინ ღირს ბრძოლა იმის. რასაკურველია, რა ყველაზე ძალიან ეს მომწონს, რა რომ ქულას აქვს თავის ფასი. ყველა ქულას მოპოვებულ ქულას აქ თავისი ბონუსი მოდის. ამ ეს მოტივაციასაც მატებს ფეხბურთელის. მე იქ რაღაცა გარიგებული თამაშების ალბათობასაც რა თქმა უნდა ამცირებს, რა თქმა უნდა. და ზოგადად კარგი არის რა ეს რაღაცა. ანუ ეს გადაწყვეტილია რომ არა, ეს ამაზეც არის საუბარი უბრალოდ და ამიტომ პროექტისაკუთრებით. ხო, ეს სახელმწიფო დაფინანსების პროგრამა რაც არის ერთ-ერთი პუნქტი, რასაც ითვალისწინებდა მე რაც ნანახი, მაგრამ რაზეც ასე ვთქვით, დამსჯელი გვაქვს.
იყო ესეც და მე ვთვლი რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე კაი კომპონენტია იმ პროგრამის, აი თუ ეროვნულ ჩემპიონატს თუ გავითვალისწინებთ, გარდა რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის განვითარებისა და საგანმანათლებლო პროგრამებისა, აი ეს იქნება ერთ-ერთი რაც ასე ვთქვათ დაუბრუნებს აი ამ მას. Ara, cu toate cele șase, campionatul e regăcit, dar campionatul tu mă urmărești armiva. Ara, ai mere alba tu promete șanse îi cneva, romi. Zira, sada mari cneva, da, sada martla armiva de igive, ce nu ai. Stadioni cargie, cu toate neri pirobari, ik tamai sa urmărești, tamai și sa interesuari. Mere nelni la moemat eba mă urmărești, ra eset. Susa obrotul, zalem beur stadion, zice, rara ris piroba, ca toalit snebul. Zalem beur, ik dați hebi zdroziari, sa obari rom, eha, ekšis nahevarze, tshela. Presa drosa da aici. Arari gana teba, am izgamo, duer ca teba. Ai tliani za ambeuri complexuri. Și mai multe dinamo da aici, Švicadze, Griloda, gana teba. Ar gușil ki de stadionia. Da, ca stadionia, mă gândeam, da, inho mai zame, ca la burti stamă, să te nahe varze meti. E smartele, ho arab, mezoga da tu i zahe, bro. Anu za ambeuri, e se gamot, cosmos azreba, s-o rau, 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 Nu, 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 Cardiffში, სადაც იმართება, რადგანაც ზუსტად ერთი წლის მერე 11 აგვისტოს თბილისში არის ეს საინტერესო დაპირისპირება და ესე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და ზეგ უკვე კალათბურთი პირველი გასვლა ამ შესარჩევი ეტაპის 20 საათზე 14 აგვისტოს უნგრეთის საქართველო. Შაბათს კი გითხარით, ჩიხურაძე სტაფონი პირდაპირ 17 საათზე, ასე რომ დარჩით და უყურეთ სპორტს ზოგადად. Პირველ რიგში დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა მოწყობილობისთვის.